Велосипеді кілімді? Хо, зәлі. Бауша ғаршыз қонда, маңыран ғамын бұрда. Ромені мүк жәнс? Ай, ес. Хо, мәтек мүк жәнс. Чәмісі қуанылы пәрият зітәлі. Уа, шахадыра титаніз бұр бұлабі як. Заң мағария. Мәтек мүк жәнс жүгеніз бұр бұлабі. Тәйіз қуари 30 сеч қарияны, шығынды кеді 37 сеч қарияны өді, қазым қаз. Армейдгин 27 сеч қария, қылшы гитамашырсыз, әсі ғадатриял, ғадматриял, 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 шуаши. Джойстики, қойзі компьютерс. Қодай джойстики, мұшауапсы тұрғыр, ай, электроцравит да, кейде, ісеті ербилия, да миссариялепс қызазы. Қамагария. Шен логари барблеби моктанс. Проблеби. Мец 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 чоулебри убралот одинавс хелеби ро арис упро магария, имитор ар пучдева. Кинда гачвенос велосипеди, ай марджуна кутхеши уткас. Миди шен шеди нахе, ме киди ак дагелодеби. Ага, джойстик, это меша, это бомбинда, мак, джойстик, я сейчас место иди. Бомбинда, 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 Бичу, ага, смесь, кари, ага, метки, бичу. Шелаци, ага, шелаци, ага. Ты виспери, магази, я сам митвел, бичу. Ай, гули микс, да, ага, сата, мека, гет, пода. Кари, ага, метки, бичу, ага, смесь. Кари, ага, ага, нахо, вега, сад, га, мерцем. Сад, за, Иоанна, велосипеди, метки, шенка, на бараке, бичу, кари. Ой, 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 Кага метки, бичо, кареби. Лац, Иракуш. Кага, бичо, чай манкана, гадмоди их лаву. Кага, бичо, кареби, роге умни. Кага, бичо, кареби, роге умни. Кага, бичо, кареби, роге умни. Рама, суку, лепсе, а? Нам дуэли артисты, ахе, да? Ну, ар, палепши, бику, разам, итку, эба, а? Гадмоди, бичо, манкани, да? Ай, тели дрия, эсэ, давздо, рам, тели дрия, гамац. Тели калаки, пекит, мамарвейна, гадмоди, бичо, манкани, да? Ар, цхуэн, я, гадмоди, гадмоди, манкани, да? Шэн, бичо, аро, шэн. Бичо, гаморти, радио. Но мы с ним начали гамморте радио метки, роге убневи. Рога вот это. Шуло, момис ми не ехла. Охайду, цави дава. Гад моли манканитан цади сахши, мис манканас дау кетав, дау ишалот.
რა ჩემი საქმეა შენ მოიპარე ეს ველოსიპედი არ მოიპარე რა ჩემი საქმე ჩემი ხვარი ყო ეს ველოსიპედი წადი სახლში დედა გელოდება მამა გელოდება მე სწავლა ჩემ საქმეზე ხო მიდი გაარე გარე წადი სახლში რა მიდი მიდი აი კარგი ბიჭი აი ყოჩახ აი ყოჩახ აი ყოჩახ ჩკარა მოდი წინდაჯი ჩკარა მოდი შენ გაიჭირეს ნაცრაკი არ გავსაო პარკეს მოვიტან და მოვა მოსადეს ნაცრაკი არ მოგიპარ შენ არ მოგიპარია წილის მერე ჩემს ფაზიას უწევ ჩენ დაიძი არ გადაიჭი საწაი ხო იმ მაგალას ახეთ ა საწაი ხო მეთქი გავუშვა სადარი ხო არ გავუშვი ა საცხოვრობ შენ ლაცირაკო შენ ა გეკითხები საცხოვრობ მეთქი ნინოშულზე ნინოშულზე რა ნომერში 18 18 ნომერში ვითომ დავიჯეროთ ახლა ეგ ამბავი ჩვენ. ის ვარით ყובה კი. საწავიდა ის გოგო. ხო, გოგო ახტა. მარტო არ იყავი, ბიჭო. არა, არა, ის გოგო ახტა. საწავიდა მეთქი ის გოგო. ბანდა ქონია მას, ბანდა. აი ახლა მიგიყვან სახლში. ყველაფერს გავიგებ. თორემ დავიყვან პოლიციაში. აბა რა გავაკეთე. შენი მაღაზია სადა? ჩემი აი ძელუბანშია რა. ეს ახალი მაღაზია კიდე მაქვს ერთი. გალაქსი ცენტრში ეს სპორტული მაღაზია? არა, მარტო ველოსიპედებზე ჩალიჩო ძირითადად მეორადებიც მაგრამ რა რამე რა. არ დაგვალეს ბიჭო დღეს. აბა ბიჭო. თან წელი დღე გამიცდა. აბადეს ფაუჩები ბრალდება. აა რა უშო, რა უშო. რა უქნა რა. ჩიო. ე, არის მეორე ლაწირაკი, აბა. აგი, აგი. ეს არის მოშვილი. გოგო და ველოსიპედით. ლაწირაკი ეს. მოდი. მოდი აქ შელატინაკო მოდი აქ მოდი მე შელატინაკო გამიშრა ხელი ა შეგეთ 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 მოდი ხალხა მოდი აქ დაჭუბებ ამა საწაი ყალო საწაი ყალო დაუჭირე მეორე ახ შელატინაკო მაი აი მე როგორი წმინება ნახე ბიჭო მოი შეხეთ როგორი წმინება აი ხო და ბიჭო შეხეთ ხელი გამიშრა ლატინაკ შეხეთ შეხეთ წავმა ხელი დაუჭირე წავმა ხელი მანქანა საწაი ყალო მე ველოსიპედი საწაი ყალო ველოსიპედი. პატარა მაიმუნი საი ყალემები. ველოსიპედი. ელა, ელა. ე, ბიჭო, საქმედი ხარ, ბიჭო, მოდი. ბიჭო, მოდი ახლა, შოპა. მოდი. შევირიშო, შევირიშო. შევი, გაიქცი. ნახე რა გააკეთე ის.